Ოთარ ზალდასტანიშვილი კიდევ ერთი ქართველი ემიგრანტია, რომელიც იძულებული გახდა უცხო ქვეყნის სამსახურში ჩამდგარიყო. ჰარვარდის უნივერსიტეტის დოქტორი და მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ინჟინერი, უამრავი გრანდიოზული პროექტის ავტორი იყო, რომელთაგან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პალმა ჯუმეირას ფანტასტიკური კომპლექსი. როდესაც ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში ფილონ ალექსანდრიელმა მსოფლიოს შვიდი საოცრების სია შეადგინა, მას შემდეგ არაერთხელ ყოფილა მცდელობა, რომ ესია გაეგრძელებიათ, შეეცვალათ, თავისი თანამედროვე საოცრებებით შეეტანათ, ან კიდე უფრო მეტად გაეზარდათ ესია. უამრავი მასალა არის გამოქვეყნებული მათ შორის ქართულად ამ საოცრებებზე, მაგრამ ამ ბოლო წლებში დაიწყეს კიდევ ახალი საოცრებების შეტანა ამ სიაში და ერთ-ერთი მათგანი გახლავთ 21 საუკუნის საოცრება პალმა ჯუმეირა. ალბათ ჩვენი საზოგადოება ასე თუ ისე კარგად იცნობს, იმიტომ რომ ტელევიზიით, ინტერნეტით, პრესის საშუალებით დიდი რეკლამირება უკეთდებოდა ამ პროექტს გაწყებისთანავე. ეხლა პროექტი ბოლომდე დამთავრებული არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, თავისი გრანდიოზულობით და მასშტაბურობით, გაუგონარი და წარმოუდგენელი მასშტაბებით გაოცებას იწვევს. პალმა ჯუმეირას კომპლექსი ჩინეთის დიდი კედლის შემდეგ ერთადერთი ნაგებობაა, რომლის დანახვაც კოსმოსიდან არის შესაძლებელი. ფათაშორის ამ პროექტის შესახებ რამდენიმე გადაცემა იყო და იქ იყო საუბარი მის ერთ-ერთ დამპროექტებელზე და ერთ-ერთ ავტორზე, რომელიც ქართველი გახლავთ, ოთარ ზალდასტანიშვილზე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება მაინც ძალიან ცუდად იცნობს ამ პიროვნებას. უფრო ცნობილი არის მისი ძმა გივი ზალდასტანიშვილი, რომელიც 90-იანი წლებიდან ხშირად ჩამოდიოდა საქართველოში და 2001 წელს მან ქართულ-ამერიკული აკადემიაც დააარსა და ბოლო წლებში ის საქართველოში იმყოფებოდა და ამ 2-3 წლის წინ თბილისში გარდაიცვალა. მე მქონდა ბედნიერება შევხვედროდი ბატონ გივის როგორც პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის არქივის საარქივო კომისიის ერთ-ერთ წევრს. და უნდა გითხრათ, რომ ზალდასტანიშვილების ოჯახი ემიგრაციაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და გამორჩეული ოჯახი გახლდათ. და სანამ ბატონ ოთარზე და მის აი ამ ფანტასტიკურ პროექტზე ვისაუბრებდეთ, მე მინდა 2-3 სიტყვით მათი ოჯახის შესახებ გესაუბროთ. მამა, გივის და ოთარის მამა, სოლომონ ზალდასტანიშვილი გახდა ეროვნული არმიის პოლკოვნიკი და საქართველოს ოკუპაციის შემდეგ ის დარჩა საქართველოში, იყო დამოუკიდებლობის კომიტეტის და მისი სამხედრო ცენტრის ერთ-ერთი ესეთი აქტიური წევრი და ხელმძღვანელი. მოგეხსენებათ, ეს საჯანყება დამარცხდა, სისხლში ჩაახშეს ბოლშევიკებმა და შემდეგ დაიწყო არნახული რეპრესიები. აჯანყების დამარცხების შემდეგ სოლომონ ზალდასტანიშვილი იძულებული იყო ბოლშევიკურ რეპრესიებს გაქცეოდა და საქართველოს დაეტოვებინა. სამხედრო ცენტრის, ვინც გადარჩა 23 წლის დახვრეტების შემდეგ, დაიწყეს ნელ-ნელა უკვე სექტემბერში, როდესაც აშკარა გახდა, რომ აჯანყება უკვე ვეღარ მოახერხებდა თავის მიზნის შესრულებას, ნელ-ნელა დაიწყეს უკვე საქართველოს საზღვრების გადალახვა მისმა წევრებმა. სოლომონ ზალდასტანიშვილი სპირიდონ ჭავჭავაძესთან ერთად, ეს გახლდათ აჯანყების სამხედრო ხელმძღვანელი და სარდალი, მთავარ სარდალი და ქაქუცა ჩოლოყაშვილის შეფიცულებთან, რაზმთან ერთად გადავიდნენ აჭარაში და საიდუმლოდ დატოვეს ბილიკებით საქართველო, ჯერ თურქეთში გადავიდნენ, ხოლო შემდეგ თავი შეაფარეს საფრანგეთს, პარიზს. ცოტა ხნის შემდეგ სოლომონის მეუღლე მარი ხერსელმაც მოახერხა საქართველოდან საიდუმლოდ გასვლა და ორი მცირეწლოვანი ბავშვით, მაშინ გივი იყო 5-ის, ხოლო ოთარი 2 წლის, მესამე წელიწადში ჩავიდნენ საფრანგეთში. სოლომონ ზალდასტანიშვილი და მისი მეუღლე ყველანაირად ცდილობდნენ მცირეწლოვანი ბავშვებისთვის ქართული ენა და მენტალიტეტი შეენარჩუნებინათ.
Ზალდა სტანიშვილების ოჯახში ქართულად ლაპარაკობდნენ და ცდილობდნენ, რომ ბავშვებს ქართულ წრეში ეტრიალათ. სპეციალურად კვირაობით მარიამი ამზადებდა ქართულ სადილს და ეპატიჟებოდა ქართველებს და ყველაზე სასურველი და ესეთი ბავშვებისთვის აყვარილი სტუმარი იყო ქაქუცა ჩოლოყაშვილი, რომელიც არაჩვეულებრივი გარეგნობის იყო, კარგად მღეროდა, ცეკვავდა, იხსენებდა მოგვიანებით გივი ზალდა სტანიშვილი და ბოლოს აი ეს მეგობრობა გადაიზარდა ნათესაობაში ქაქუცამ მონათლა ოთარი. Და ასე რომ ოთარ ზალდა სტანიშვილი საქართველოს გმირის ქაქუცა ჩოლოყაშვილის ნათლული გახლავთ. სალომონ ზალდა სტანიშვილი ოჯახთან ერთად აქტიურად იყო ჩართული ყველა იმ მნიშვნელოვან ღონისძიებაში, რომელსაც ევროპის ქართული ემიგრაცია აწყობდა. ძალიან დიდი ზარზმით აღინიშნებოდა ყველა ესეთი რელიგიური დღესასწაული, შობა ახალი წელი, აღდგომა. მართალია ქართველი მღვდელი არ ყავდათ, მაგრამ მართმადიდებლურ ტაძრებში ხდებოდა ხოლმე, ან პარაკლისების გადახდა და წესის აღსრულება გარდაცვლილებისთვისაც, გარდა ამისა წმინდა ქართული დღესასწაულები განსაკუთრებით დიდი ზეიმით აღინიშნებოდა ხოლმე. ნინოობა მეორე დღეს როგორც წესი იმართებოდა მეჯლისი, ან ბალი როგორც ამას ემიგრანტები უწოდებდნენ და ძალიან ბევრი ხალხი ყავდათ როგორც წესი დაპატიჟებული ასეთ მეჯლისებზე, ხანდახან 800 კაცს აღწევდა. გარდა ამისა იხდიდნენ 25 თებერვლის სამგლობიარო თარიღებს, 26 მაისის საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და აქ ბავშვები ქართული ლექსებით გამოდიოდნენ, ქართულ გარემოში ტრიალებდნენ და ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობდა ქართული მენტალიტეტის შენარჩუნებას. ასე რომ როდესაც ბატონი გივი აქ ჩამოდიოდა ხოლმე, ჩვენ ბარიერი არ ქონდა, ენობრივი ბარიერი და ჩვეულებრივ ქართულად საუბრობდით ხოლმე. ქართველი ემიგრანტები ფრანგულ ჯარში, ეგრეთ წოდებულ უცხოელთა ლეგიონში ეწერებოდნენ, რომელიც ფრანგული არმიის ელიტარულ ნაწილად ითვლებოდა. თუმცა საფრანგეთს გერმანული ჯარისთვის წინააღმდეგობა არ გაუწევია და კაპიტულაცია გამოაცხადა. ამდენად ფრანგულ ჯარში სამსახურმა ქართველებისთვის აზრი დაკარგა. ქართველთა დიდი ნაწილი, რომელიც მაშინ ახალი სამშობლო საფრანგეთის დასავლეთ იბრძოდა, შევიდნენ გერმანულ ჯარში, რომ ახლა როგორმე გერმანელების საშუალებით დაემარცხებიათ საბჭოთა კავშირი და საქართველოს ამგზით მაინც მიეღო დამოუკიდებლობა. აი ამ პერიოდში განსაკუთრებით მწვავედ დადგა ტყვეთა საკითხი, იმიტომ რომ 700,000 ქართველი, რომელიც საბჭოთა კავშირმა ჯარში გაიწვია და პირველსავე წელს დიდი მარცხისა და საშინელი ზამთრის გამო უმეტესობა ტყვე ჩავარდნილების აი ხუპებოდნენ, საჭირო გახდა პირველ რიგში სწორედ აი ამ ტყვეთა გადარჩენა და ემიგრანტების უმეტესობა გადაერთდნენ ამ საქმეს, რომ აი ამ სამხედრო ორგანიზაციების და პოლიტიკური ორგანიზაციების წყალობით, რომლებიც მათ გერმანულ ადმინისტრაციასთან შეთანხმებით შექმნეს, როგორღაც აი ამ ქართველ ტყვეებს დახმარებოდნენ. ამ უმძიმეს პერიოდში სოლომონ ზალდა სტანიშვილმა ყველა სხვა საქმე გვერდზე გადადო და მთლიანად გადაერთო ქართველი ტყვეების გადარჩენის საქმეში. მას მოუწია ჩასვლა რუმინეთში, სადაც რამდენიმე ტყვეთა ბანაკი იყო. იქ იდგა მაშინ გაერთიანებული თამარ პირველის და თამარ მეორის ბატალიონები, რომლებშიც გაერთიანებული იყვნენ ემიგრანტებიც და ტყვეებიც და მისი ძალისხმევით დაახლოებით 500 ტყვე გათავისუფლდა მაშინ ტყვეთა ბანაკებიდან. სამწუხაროდ სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად მებრძოლი ეს შესანიშნავი ადამიანი დაიღუპა, მას ტვინი სამთება დაემართა, იქ რუმინეთის ერთ-ერთ ლაზარეთში გარდაიცვალა და მე მგონი მისი საფლავიც დაკარგული არის. მეორე მსოფლიო ომ გამოვლილ ევროპაში უმძიმესი ეკონომიკური სიდუხჭირის ფონზე ემიგრანტების ყოფა განსაკუთრებით რთული იყო. და ჯერ მშვიდობიანობის დროს რა ძნელი იყო ემიგრანტების ცხოვრება და შემდეგ უკვე ომიანობის დროს. მიუხედავად ამისა, მარიამს დიდი ენერგია და ისე იგი შრომის მოყარეობის წყალობით ბიჭებმა მოახერხეს კარგი განათლების მიღება, სამწუხაროდ მათი სწავლა ევროპაში დაემთხვა ომის საშინელ წლებს და ელექტროტექნიკური უმაღლესი სასწავლებლის შემდეგ სორბონის უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ 56 წელს უკვე დანგრეული და განადგურებული ევროპიდან ოთარი გაემგზავრა ამერიკაში, სადაც ძლიერი ქართული დიასპორა არსებობდა, რომელიც ხელს უწყობდა ევროპიდან სტუდენტების ჩაყვანას და ამერიკის უმაღლეს სასწავლებლებში მათ სწავლას უზრუნველყოფდა ბინითა და სტიპენდიით, რაღაც ახერხებდნენ სპონსორების მოძებნას ამისათვის და ერთ-ერთი მათგანი გახლდათ ოთარ ზალდა სტანიშვილი, რომელიც წარმატებულად დაამთავრა ევროპაში სწავლა და შემდეგ ჰარვარდის უნივერსიტეტში გააგრძელა.
Օտար Զալդաստանიშვილმა წარჩინები დაამთავრა ამერიკის ყველაზე პრესტიჟული უნივერსიტეტი. შემდეგ დოქტორის ხარისხის დაიცოდა ჰარვარდის უნივერსიტეტში, ახლა უკვე თავად კითხულობდა ლექციებს. მან ფაქტიურად ორი უმაღლესი სასწავლებელი დაამთავრა. ეს იყო აეროდინამიკა, ორი დარგი დაამთავრა, ასე შეიძლება ითქვას, აეროდინამიკა და ნიადაგის მექანიკა. 52 წელს დაიცვა წარმატებით სადოქტორო დისერტაცია ცნობილ ავიატორ ალექსანდრე ქართველიშვილთან ერთად აეროდინამიკაში. შემდეგ მიიღო ჰარვარდის უნივერსიტეტში აეროდინამიკის კათედრის გამგის მოადგილის თანამდებობა და უკვე 59 წლიდან ის ლექციებს კითხულობდა ჰარვარდის უნივერსიტეტში და უნდა გითხრათ, რომ პარალელურად ის 52 წლიდან კითხულობდა ლექციებს და 59 წლიდან პარალელურად ის იწყებს უკვე შრომით საქმიანობას, ის იწყებს საპროექტო ბიუროში მუშაობას, რომლის წარმატებები ის რომლის წარმატებებით გარკვეულწილად სწორედ ზალდასტანიშვილმა განაპირობა. ერთი პერიოდის იყო პრეზიდენტის მოადგილე, შემდეგ გახდა ამ ფირმის პრეზიდენტი, სახელიც კი დაერქვა ამ ფირმას და უნდა გითხრათ, რომ 25 ცნობილ ინჟინერთან ერთად ეს ფირმა ახორციელებდა პროექტებს, რომელთა რაოდენობა შეიძლება ითქვას, რომ რეკორდული. ამ ფირმას დაახლოებით 1000-მდე პროექტი აქვს განხორციელებული ამერიკაში, ევროპაში, საუდის არაბეთში, ახლო აღმოსავლეთში. მათ შორის არის ძალიან ცნობილი პროექტები, მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი და ესეთი დიდი პროექტი გახლავთ სწორედ ეს პალმა ჯუმეირა. ყველაზე უფრო ფანტასტიკური, რა თქმა უნდა, იყო ნიადაგის მომზადება ამ პროექტისათვის, რომ წყალს არ წაეღო და შესაძლებელი ყოფილიყო შემდეგ მასზე უკვე საცხოვრებელი სახლების და პეთჰაუსების აშენება. და აქ უნდა გითხრათ, რომ ძალიან გამოადგა თავისი ორი პროფესია. ოთარ ზალდასტანიშვილს ნიადაგის მექანიკა და აეროდინამიკა ორივე აუცილებლად გასათვალისწინებელი იყო და მოგეხსენებათ, ეს პროექტი ძალიან ძვირადღირებული პროექტი არის და ჯერ კიდევ დაწყებულიც კი არ იყო მშენებლობები, რომ უკვე იყიდებოდა მიწები ამ პალმაზე. ეს ერთადერთი ადგილია, სადაც არა მუსულმა შეუძლია მიწის შეძენა დუბაიში. რამდენად თავიდანვე ძალიან დიდი იყო მოთხოვნა და მithumetes, როდესაც უკვე გამოიყვეთა სილუეტი ამ შენებლობის და დღეს უკვე შეგვიძლია დავინახოთ არაჩვეულებრივი სასტუმროები, საცხოვრებელი სახლები, პენთჰაუზები, 1000-ზე მეტი პენთჰაუზი და სასტუმრო არის. უაღრესად გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად, ოთარ ზალდასტანიშვილი ყოველთვის ახერხებდა გამოენახა დრო ქართული საქმისთვის. ძალიან ეხმარებოდა ძმას საქართველოში, აი ამ აკადემიის დაარსებაში და შემდეგ ეხმარებოდა სტუდენტებს, წარჩინებულ სტუდენტებს ამერიკაში სწავლის გაგრძელებაში და გარდა ამისა, უნდა გითხრათ, რომ ორივე ძმები ძალიან აქტიურები იყვნენ. შემთხვევითი არ არის, რომ ახლა ჩასულმა ოთარმა ერთ-ერთი პირველი სურათი მისი ამერიკაში არის, ჩვენ რამდენჯერმე გამოვაქვეყნეთ უკვე ის სურათი, 46 წელს გადაღებული ქართული დიასპორა ნიუ-იორკში. და აქ არის ყველაზე ახალგაზრდა წევრი, გახლავთ ოთარი და მას შემდეგ ის ძალიან აქტიურად იყო ჩამული სათვისტომო საქმიანობაში. ოთარ ზალდასტანიშვილი სამჯერ აირჩიეს სათვისტომოს თავმჯდომარედ. როგორც ჰარვარდის უნივერსიტეტის დოქტორსა და ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ინჟინერს, შეერთებული შტატების ადმინისტრაცია დიდ პატივს სცემდა. შესაბამისად, ოთარ ზალდასტანიშვილს საშუალება ჰქონდა საქართველოსთვის მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში ვაშინგტონის მხარდაჭერით ესარგებლა. სხვათაშორის იმ პერიოდში ოთარის შემდეგ გივიც იყო სათვისტომოს თავმჯდომარე, ხოლო 1958 წელს დაარსეს ქართული ასოციაცია, რომლის მიზანი იყო ამერიკის საზოგადოებისათვის ქართული კულტურული მემკვიდრეობის გაცნობა და საზოგადოებისში პოპულარიზაცია ქართული კულტურისა და ხელოვნების
საკითხების პოპულარიზაცია და 8 წლის განმავლობაში ყო ამ ასოციაციის ხელმძღვანელი. მის შემდეგ გივი იყო ერთხანს ამ ასოციაციის ხელმძღვანელი, ხოლო 95 2001 წლებში იყო ლიზი ოთარის ქალიშვილი, რომელიც ძალიან აქტიური ხშირად ჩამოდის საქართველოში. გარდა ამისა, სიცოცხლის ბოლო წლებში როცა შესაძლებელი გახდა საქართველოსთან ურთიერთობის გაღრმავება, ოთარი ფოთის პორტის გაფართოების პროექტზეც მუშაობდა და სხვადასხვა პროექტები ჰქონდა ჩაფიქრებული საქართველოსთან დაკავშირებით, მაგრამ მძიმე დაავადებამ ვერ შეძლო საქართველოში ჩამოსვლა. ოთარ ზალდასტანიშვილისთვის საქართველოს სიცოცხლის ბოლომდე აღთქმულ ქვეყნად დარჩა, სადაც დაბრუნება ვერ მოახერხა. ის 2005 წლის 9 აგვისტოს ამერიკაში გარდაიცვალა.